დღეს უნდა ვისაუბროთ თბილისის 24 საერთაშორისო კინოფესტივალზე, რომელიც 26 ნოემბერს გაიხსნა და 2 დეკემბრამდე გაგრძელდება. აღსანიშნავია, რომ ფესტივალი ნანა ჯორჯაძის ახალი ფილმით გაიხსნა სახელწოდებით „პეპლების იძულებითი მიგრაცია“ და გახსნის დღესვე მას საპატიო პრომეთე გადაეცა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი წელს ევროპული კინოს თვეს უერთდება, ასევე წელს ფესტივალზე 32 ქართული ფილმია წარმოდგენილი. 2 დეკემბერს კი გავიგებთ, ვინ გახდება ოქროს პრომეთეს მფლობელი. Upro met detals, șeni dilis gadacemis tumari, tbilisi saertashoriso kinofestivalis kartuli panoramis koordinatori Levan Avdushelishvili gvetqvis, romelis chventan pirdapir eterši studiaši aris. Ukve didi madloba, Levan, rom khart chventan moçovistvis. Batono, moqret davitsqot, pirvel rikshi gilotsavt ase furorit da tsarmatebit rom gaixsna tslevandeli 24 sezoni kinofestivalis. Nana Georgiadzeze minda natseganats visaobre kitkhot, ert-erti mtavari moulena იყო გახსნის დღეს მისთვის საპატიო პრომეთეს გადაცემა, ხო? მგონია, რომ ქალბატონი ნანა ნამდვილად იმსახურებდა ამ ჯილდოს. Რას ფიქრობთ თქვენ აი ამ თემასთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ აი ამ ჯილდოს გადაცემაზე და გახსნაზე? ფესტივალი როგორც უკვე ახსენეთ, გაიხსნა ნანა ჯორჯაძის ახალი ფილმით „პეპლების იძულებითი მიგრაცია“ და მე მინდა გითხრათ, რომ რაც უნდა გასაკვირი იყოს, ეს იყო პირველი ფილმი, რომელიც ნანას კინოცენტრმა დაუფინანსა, საქართველოში გადაღებული პირველი ფილმი, ნუ იცით მისი ფილმოგრაფია. Პირველი ქართული რეჟისორი, რომლის ფილმიც ოსკარზე იყო მოხვედრილი, ხო? კულინარის 1001 რეცეპტი. ნანა ძალიან ნერვიულობდა თავიდანვე, ეს იყო ქართველი მაყურებლისთვის პრემიერა და ისედაც, ხო, ქართველი მაყურებელი უფრო მეტად სენსიტიურია ქართული ფილმების მიმართ, უფრო მეტად ეს მისის გარემო, რაში ცხოვრობს, ხო, და ეს არც არის გასაკვირი, რომ უფრო მეტად კრიტიკული ჩელება იყოს, ამიტომ ძალიან ნერვიულობდა, თუმცა ძალიან კარგად ჩაიარა. ჩვენებამ კიდევ ერთხელ ჩვენება გამართება 3 დეკემბერს, ფესტივალის დახურვის მეორე დღეს, ოფიციალურად ფესტივალი 3 დეკემბერს მთავრდება. ხო, ნანა ჯორჯაძის ფილმი ასევე ცხადია წარმოდგენილია საკონკურსო პროგრამაში, სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმების, სადაც ამ პროგრამაში ასევე მაყურებელი ხილავს იარელიზას ნანა ჯანელიძის, ასევე ლენინ ნავერიანის შაშუაშვილ მაყოს და ზაზა ხალავშის ლოტოს, რომლის ასევე თბილისური პრემიერა გამართება და სწორედ ამ 4 მხატვრული ფილმიდან გაიცემა პრომეთე საუკეთესო ფილმისთვის. ასევე სამი კატეგორიაა კიდე საკონკურსო პროგრამაში: სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმები, მოკლემეტრაჟიანი მხატვრული და მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმები. მე მინდა აღვნიშნო დოკუმენტური ფილმების შესახებ, რომ ძალიან საინტერესო პროგრამაა, ასევე 9 სრულმეტრაჟიანი ფილმია წარმოდგენილი, კონკურენცია ძალიან დიდია და უნდა თქვა, რომ ამ მიმართულებით ქართული კინო ნამდვილად ძალიან სწორი მიმართულებით ვითარდება და სწორედ ამ დროს ჭირდება ქართულ კინემატოგრაფის ხელშეწყობა. ძალიან ბევრი სათქმელი დაუგროდა და ერთ-ერთი რაც მათ აკლიათ არის პრაქტიკა და ბევრი კინოს გადაღება, თორე ის რომ ვიღაცამ შეება სუსტი ფილმი გადაიღო, სუსტი ფილმი სპილბერგსაც გადაღებული და სკორსეზესაც, ეს არაფერი გასაკვირი არ არის, ყველას ჭირდება პრაქტიკა და ქართულ კინოს კიდევ ჭირდება ხელშეწყობა პირველ რიგში. კი, ქართულ კინოზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ აუცილებლად. პირველ ანუ ასევე მინდა კითხოთ, საკმაოდ დატვირთული პროგრამაა წელსაც კინო ფესტივალს ეწვევიან კინემატოგრაფისტები სხვადასხვა ქვეყნებიდანაც. რამდენ მნიშვნელოვანია, რომ ევროპული კინო საჩვენებლად თბილისი ამის ერთ-ერთი ადგილი და ქართველი მაყურებელი იხილავს ამას? მე იცით რა კონტექსში გულისმობ, რომ ვუდი ალენის და სხვა ცნობილი რეჟისორების ფილმები გვინდა არ გვინდა მაინც ხვდება ხოლმე, ხო, და უყურებთ ინტერნეტში ატვირთული, თუმცა არის აი სხვა ესეთი ფილმები, რომლებიც ნამდვილად გამოიყენება ესეთი საერთაშორისო ფესტივალები, სადაც შეუძლიათ კინომოყვარულებს იხილონ, ხო? კარგი შეკითხვა. დიახ, აქამდე საუცილებლად უნდა მივიდეთ. თბილისის ფესტივალზე იხილავთ ფილმებს, რომლის ნახვის საშუალებაც დღეს მიხვდეთ იმისა, რომ ბევრი სტრიმინგ პლატფორმა არსებობს. ფიზიკურად შეუძლებელია ნახოთ ეს ფილმები. აკლასის ფესტივალებზე ყოფილი ფილმები, ხო, ვენეცია, კანი, ბერლინი. ეს არ არის რაღაც კომერციული ფილმები, ეს არის, ნუ, ჭალებში ვთქვათ, არტ ჰაუს კინო, საავტორო კინო, რომელიც არ არის ესე ხელმისაწვდომი კომერციულ კინოთეატრებში, მით უმეტეს ფესტივალზე მესამეთ ფაში შეგიძლიათ ნახოთ, ხო, კომერციულ კინოთეატრის ფასს არ არის კომერციული ჩვენება და ცხადია ამ ფილმების ნახვა შეგიძლიათ სიმბოლურ ფასად და ეს არის წლის გამორჩეული ფილმები, რა თქმა უნდა, და მხოლოდ თბილისის ფესტივალზე შეძლებთ ამ ფილმების ნახვას, იგივე როგორიც არის აკიკაურის მეაკის ახალი სურათი, ხო, რომელიც ძალიან დიდი მოლოდინები, ასევე ვენეციის გამარჯვებული ჰამაგუჩის ფილმი „ბოროტება არ არსებობს“ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი საინტერესო პროგრამა, 120-მდე ფილმი და ასევე თქვენ ახსენეთ, რომ თბილისის ფესტივალი
arăris mcholod, da, zogadat festivale, bise artașeros festivale, arăris mcholod, kinos saurulat, serul, acari, contacte, bise dam, arăbat, coins, sotres, kino, coproducții, zgare, șarket, te pa șengci, te pa colaborați, europul, cu echneptan, imi stui sro, as tanha, mui povoi, ce ce-i da, finanțima, zanim, ce-i da, zogadam, sopliot, ca sam, zero, coproducția, dresari, kinos, mamut, zrave, belizala, da, contacte, bise dam, arăba, masterclass, bise workshop, bise industrieule platforma, imi se sașuol, baroșen, ca ghex nas gza, perspectiva, imi se sa sponde bine, da, finanțe, bebe aigo. Sam care s-a chemat să ne David, de acum îndată îi trăt, talem bevri sponsori, ca ușcă, tels, tvilici, sos de meotche, sărte șerfstă, kino festival, vinari am xardam ce are bii, dar ogori cu acest proces, am cu la prins să dat, acum de. Însătra, să te mă urmăli, mai îți s-a tăiem bris, tăsăt scrisia noiembris, bău zdaiz la festival, irti cu bris mai zilză, ho, gun stafi, șemă cu ne bici, cu pe festival, tălici scris gan mă ai es erti cu rachu cu sma orbez da isa iat cum a zalian hang zalui shromate vadi procesi e sponsor bis mod zieba ho ari euro ca ușiris garantia avebule a sebe și am economit Europi dan tanha em telizris manzilze mușa obene sa da mea nebi nimistis roi serti cu rachu cu zalian braval pe romani da haris hiani amitom madloba sponsor epsa za madloba ima da mea nebsa cu inți at cum da am contact epsa am hare epsa padagoni țari s-o gurtui ce erti erti gam ce obi sponsor TBC concept nu zalian beuri e hvala ce am atlas albat ver moa her hebdo viața cam om ce bam padagoni țari TBC țari zalian beuri. Didi madloba, rad cum am dat sponsorul să-mi mesiți sau câte s-o sana hoba na kvachuka. Tvilisi saertashorisho kino festivalis els europuli kinos tve suertdeba. Kho kino festivalis iniciativit nachvenebi ikneba akhalgazrdul tematikaze shekvnili es 7 srulmetrajiani mkhatruli filmi. Ratom sheircha da zalyan kargia dadebitat vafaseb namdulad akhalgazrduli tematika. Ai zirtadad raze ikneba quratqeba gamakhvilebuli. Da, era ca Xenet, magazinul, magama cu bilobului, am asistat. Am aflat datul tematicii, dar ai ra, mai era ca ai că teme bi rașele. Isi tra tema zogadat, este concretul iar aris. Es ir ceva mi sunt pildă, am asigur dar aris euro ca și suplebe bis, adamei suplebe bis tuis, ca se mulți porise bi, să ati pildă ați am organizat, sau că juri și apasă pe sama sa tematic, este Mihai. Es pildă și n-ar se bine, cam om din areț hadia, es juri zgada să-ți scoate, iar tu romel pildă mi-e nici eu, magram. Hvela pildă și არის ცხადაც წარმოდგენილი ეს თემა, ამოჭრილი და შემდეგ უკვე ჟიურის გადასაწყვეტია თუ რომელი ფილმი გაიმარჯვებს, ნუ ეს არის მიზანი. Საინტერესო იქნება ესეც ნამდვილად და წეგანო საუბრობთ ქართულ ფილმზე. Წელს ფესტივალზე 32 ქართული ფილმია, როგორც ცნობილია წარმოდგენილი და ქართული ფილმი ოდითგანვე იყო და არის ერთ-ერთი ცნობილი როგორც საქართველოს ასევე მსოფლიოში და სულ ვითარდებით ჩემი აზრით და მე ძალიან მომწონს ქართული ფილმები და მართლა ძალიან კარგი ფილმები შექმნილა და იქნება. Ra cartuli filme bi ikneba წარმოდგენილი am festivalis parglebshi 2 decembrie. Mkhatruli filmebis shesakheb ukve mogakhsenet, surmetrazhiani mkhatruli filmebis konkursi, aseve dokumentul programashi tkveni khilavt. Luka Beradzis Ghimilian sakartvelos, Marika Chachias Chadosnuntas, Anadze Apshipos autoportretis Gvardze Ireklinashvis Rustavelis kopana da ase shemdeg. Aseve mokrometrazhiani filmebshi ikneba zalyan saintereso programa, svatsvelis dges ari ukve meore chveneba mokrometrazhiani mkhatruli filmebisa da Khvaldaze ukve dokumenturi filmebis chvenebebi gaimarteba. Zalyan saintereso programa, dar atunci când auzirea tău de iaros ma urmă mă tivi să te știi să gândești. Ai rămâne de niște lovani am cartul de filme bisecune bai că ac uțchiuri ma urmă bai uțchiuri ma urmă bai tic nebian ho. Da da în așa un este ce un twist asta cu at reclama ce un baro ai ce un este filme bisecune grept da cint avide. Ho să te știi să te bazezi ai amazit cam cu itra. Ei atunci când unde este aris să se susțin niște lovani ro filme iarom festivale bze nu filme bisecune bagani să zor vastore damit festivalebze rodesats datis uqurebs saertashorisom aqurebeli kho rogor aghikvams amqapes khotashoris jiuri romelits sheapasebs am filmebs kho dokumentur jiuri tsalkea da mkhatruli jiuri tsalkea ori jiuri mushobs oriveshi arian saertashoriso jiuri artserti kartveli tsevri arari da sore am kartul panoramas sheapasebs uqxvel jiuri da mati akmit mati tvaltakhedvit nu nandeat nichieri autori shemdeg rogor unda gaixsnas gza es ratkmaunda ari zalyan mishnolovani da ro es film
ხარები ნახოს რაც შეება მეტმა მაყურებელმა საზურებს გარეთ. Სომხური ფილმები, სომხური ფილმები ძალიან საინტერესო არის. Დიახ, წელს არის სომხეთის კინოს 100 წლის იუბილე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა ვაქვს სომხეთის კინოცენტრთან, ბევრი კოლაბორაცია მომხდარა, ისედაც ხო რეჟისორები ხა. როდესაც საბჭოთა კავშირის პერიოდში იგივე ბეკნაზაროვი, მამულიანი, ესენი ქართველი რეჟისორები იყვნენ სომხური წარმოშობის და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კავშირებია, მაგრამ ჩვენ გვაქვს აღდგენილი ბეკნაზაროვის არაერთი ფილმი, ასევე რუბენ მამულიანი რომელიც თბილისელი სომეხი იყო, შემდეგ ჰოლივუდში მოხვდა, ძალიან დიდი ავტორია, მისი ფილმები იქნება წარმოდგენილი. კი კი, რა თქმა უნდა, რესტავრირებულია ეს ყველა ფილმი, ბეკნაზაროვის ფილმებიც ასევე და თანამედროვე სომეხი რეჟისორის ფილმებიც და ამით ერთგვარად რაღაცა კოლაბორაცია შედგა თბილისის ფესტივალსა და სომხეთის მხარეს შორის. თან აღსანიშნავია, რომ აი სომხური ფილმები ზოგადად საკაცობრიო საკითხებზეც არის, ხო? აი ეს ფილმები რაზე იქნება? ისიც რა მომდი ფილმების შინაარსებს არ დავიწყებს ლაპარაკს, ჯობია მაყურებელმა ნახოს ხო ესე აჯობებს. ძალიან საინტერესო პროგრამაა წარმოდგენილი 20-იანი წლებიდან მოყოლებული დღეს თანამედროვე კინომდე. კარგით, გარდა ამისა მინდა კითხოთ, რომ გუშინ თამარ ამაშუკელის წიგნის პრეზენტაციაც გამართა, არქიტექტურის პოლიტიკური კონტექსტის პრეზენტაცია იყო. ამაზე რას გვეტყვით და კიდევ თუ ველოდოთ კინოფესტივალის ფარგლებში წიგნის პრეზენტაციას? კი, ძალიან საინტერესოა ეს ამბავიც, რა თქმა უნდა, თამარ ამაშუკელმა გამართა და ძალიან ბევრი ადამიანი იყო დაინტერესებული, ყოველთვის მომთლიანი ტირაჟი. ხო, აი შინაარს თვითონ სათაურში არის, რაზეც არის და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ეს თემაც ასევე თანამედროვე ქართული კულტურისთვის და ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის მიმართ ჩვენი დამოკიდებულებისადმი, ხო, როგორ ინგრევა დღეს კულტურული ძეგლები და ელოდებიან, რომ აი ჩამოიშლება რომელიც სასტუმრო აშენდეს და აი მე მსგავსი იგივე კინოთეატრებთან, ჩვენ ვიცით, რომ ერთადერთი კინოთეატრი გვაქვს, რომელიც კინოთეატრი ამირანი და რუსთაველი აღარ გვაქვს, ეს მუნიციპალური კინოთეატრი არის. სასიცოცხლო მნიშვნელობა რო კონდეს და დღეს ამას სამწუხაროდ არ ექცევა ყურადღება და აუცილებელია რომ ჩვენ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ და გავიაზროთ რომ კულტურული მემკვიდრეობა და ხელოვნება არ შეიძლება რომ ესე იყოს მიგდებული ასე ვთქვათ ამ ქვეყანაში. იქნება კიდე წიგნის პრეზენტაციებიც თუ ეს იყო მხოლოდ აი ფარგლებში? ჯერჯერობით მხოლოდ ეს იყო, მაგრამ შეიძლება აი არ ვიცი დღეს ხვალ რა თქმა უნდა ეს სივრცე თავისუფალია და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ითვისოს ნებისმიერ ხელოვნებასთან დაკავშირებული რაც არის, ცხადია ჩვენ ამის მამაზე თანახმოვართ და მზად ვართ რომ უმასპინძლოთ. ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ეს კი უკროს პრომეთე უნდა გამოვლინდეს, ხო? თუ ყავთ ნუ თქვენ ანუ ჟიურის უკვე ნუ ყავს შეიძლება თავის რჩეული, როგორ ხდება ეს და გასაულუტებით. იცით რა, ჟიურის რჩეული გამოვლინდება დახურვის ცერემონიაზე, რა თქმა უნდა, იქამდე ჩვენ არ საუბრობთ იმაზე. არა, რა თქმა უნდა, ჩემგანაც რა თქმა უნდა არ არის ახლა სწორი რომ ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე კოორდინატორი ვარ, ჩემი არჩეულია ეს ფილმები და რა თქმა უნდა, ესე ფავორიტებსაც ვერ დავასახელებ, თუ რომელიანია, ყველას აქვს თანაბარი შანსი, მე ასე ვიტყვი. და ბოლოს დახურვის ცერემონიალს ევროკავშირის ელჩი საქართველოსიც დაესწრება, ხო? ამაზეც მე მგონი რაღაც სიმბოლურიც არის და მნიშვნელოვანია მისი დასწრება. ბათ როდესაც ის ნახავს ქართულსა და ევროპულ ფილმებს და შეაფასებს. კი, რა თქმა უნდა და არაერთი გარდა ევროკავშირის ელჩის არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი იქნება წარმოდგენილი გერმანული საელჩო და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ხო, ეს თბილისის ფესტივალი არის ყველაზე დიდი ღონისძიება საქართველოში, კინოღონისძიება, რომელსაც მაყურებელი მოუთმენლად ელოდება მთელი წლის მანძილზე და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შევქმნათ აქ ყოფ ადამიანებს და ეს არის, როგორც თქვი, ასევე რა თქმა უნდა, საერთაშორისო კონტაქტების დამყარების სივრცე და ასევე ევროკავშირის ეჭვი, ამას მოწმობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ფაქტები, რომ ფიქსირდება ფესტივალს. უღრმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო ლევან აბდუშელიშვილი, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ქართული პანორამის კოორდინატორი.